ეს არის 70. თან 10 წლიანი გარანტიით. 10 წლიანი გარანტიით, ეს არის 90 და ასე შემდეგ. ეს არის BYD, რა ქვია კეთი? ციგული. BY ციგული, ესეც არის ქალბატონების და ბატონებიც ყიდულობენ და საუკეთესო ავტომობილი. ეს კიდევ არის iCar-ი 4-4-ზე, საუკეთესო ავტომობილი. ეს არის ინგა, ამას რა ქვია? Volkswagen. ხმამაღლა თქვი, შენგან აინტერესებს ეს მოსახლეობას, თორე ერთი მეტრი ახლოს არ მოხვიდე. ახალი კანონის თანახმად ლამაზი ქალი ლამაზ კაცთან ერთი მეტრი არ უნდა მოვიდეს ახლოს, ხო ქეთი? ეს ახალი კანონია. კი, ახალი კანონია პირველი რიცხვიდან, რომ ერთი სასჯელი რა არის? სასჯელი არის ზუსტად ორი წელი. თუ ახლოს მიხვედი და ერთი მეტრი ახლოს არ მოხვიდე. კარგით. აი ეს არის Volkswagen-ი, ხო? ძალიან ბევრი გაყიდეთ, ხო, ქეთი? ძალიან ბევრი გავყიდეთ. ძალიან მაგარი Volkswagen-ის ავტომობილები არის და აქ რა ხდება? ყავს Mitsubishi-ს პიკაპები და გვესმის, რომ პირველი რიცხვიდან არ შემოგაყვანიებთო. და მოდი ვნახოთ, დაველოდოთ მოვლენებს და მერე ხმამაღლად ვიტყვით. ახლა ქეთი, აქ რა ხდება? აქით რა ხდება? ეს არის ჩვენი ახალი სამსახური, რომელსაც ჯერ ჩვენ არ გეტყვით. შეხედეთ. ეს არის ქვეყანაში ევროსტანდარტით გაკეთებული 30 ადამიანზე ოფისი, რომელსაც თქვენ ხვალ ნახავთ. და მოდი ისე მაინც შევიჭყიტოთ. მარტო ვაჩვენოთ ეს ემბლემა, იმიტომ რომ ამის დრო დღეს არ არის. ამაზე საუბარი გვექნება ხვალ ზეგ აქ რა ხდება და ინგა, მოდი კიდევ მინდა უთხრა ყველა ქართველს, ყველა ბიზნესმენს, ყველა იმ ადამიანს, რომელიც ბიზნესით არის დაკავებული, ბიზნესით არის დაინტერესებული, ახალგაზრდებს მინდა უთხრა, რომ ეს წაქცევა უფრო მეტ ჟილკას გაძლევს. აი რო წაიქცევი და რო წამოდგები, ხო, ერთჯერ, ორჯერ, სამჯერ, აი უფრო გხდის ლიდერს და შეცდომა თუ რამე გაქვს დაშვებული, იმ შეცდომას არ დაუშვებ და უფრო მეტ შედეგს მიაღწევ. და მინდა უთხრა.